გამარჯობა, მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და წარმოგიდგენთ Microsoft Word 2016-ის ვიდეო გაკვეთილებს. ჩვენი შემდეგი თემა გახლავთ თემა, რომელსაც ჰქვია caption-ები, ანუ ეს არის reference menu-ში მოთავსებული ბრძანება, რომელიც გვეხმარება იმაში, რომ ჩავსვათ დოკუმენტში სურათები და ამ სურათებს მივცეთ კონკრეტული სათაურები, ანუ დასათაურება. გარდა სურათებისა შეიძლება ეს იყოს ცხრილები, ფიგურები და ასე შემდეგ, თუმცა მოდით ჯერ ვნახოთ სურათის დონე. ანუ შევდივართ, რა თქმა უნდა, insert menu-ში picture-ი და ვსვავთ რამღაც კონკრეტულ სურათს. მაგალითად, ავიღოთ ერთი კონკრეტული ჩემი სურათი. დავაპატარაოთ ეს სურათი იმისათვის, რომ იყოს ასე ვთქვათ, უფრო ნორმალური ზომის. მოვათავსოთ სადღაც აი ესეთ ვარიანტში. შემდეგ ანუ გადავდივართ კიდევ სადღაც სხვაგან, ისევ insert-ი, ისევ picture-ი. შემდეგ შევდივართ და კვლავ ვირჩევთ რომელიღაც სხვა ფოტოს, მაგალითად ამ ფოტოს. შემდეგ ესე იგი ისევ ვაპატარავებთ ზომაში ფოტოს, იმიტომ რომ იყოს უფრო აკმადი ნორმალურად. ასევე გეტყვით, რომ კიდევ შეგვიძლია წავიდეთ და სხვა ფოტოს ჩავსვათ, ანუ რამ დაახლოებით ერთი 4 ფოტო მაინც უნდა გქონდეს. ანუ ჩავსვათ აი ესეთი ფოტო, რომელსაც მივცეთ ასევე განლაგდეს მარჯვენა მხარეს. აქ გავაკეთოთ უკვე მარცხენა მხარეს განლაგება და ნუ ჩავამატოთ უკვე, დავუშვათ აი ეს ფოტო. ანუ დავუშვათ ასეთი და იყოს ეს მოთავსებული უკვე ეკრანის, დავუშვათ აი ამ მხარეს, აქეთ ამ მხარეს და კიდევ ერთი ფოტო, რომელსაც ჩავსვავთ, ეს იქნება უკვე ბოლო, მეხუთე სურათი, რომელიც იქნება მოთავსებული, ნუ აი აქეთ რაღაცა, დავუშვათ ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს უკვე როგორ, აი ესე დავუშვათ, ვთქვათ, რომ ესე ჩაჯდება ეს ფოტოსურათი. და ნუ ამ ფოტოსურათსაც მივცეთ ბრძანება ასეთი, რომ იყოს ტექსტის აქეთ. ამ შემთხვევაში მივიღეთ უკვე დოკუმენტი, რომელზეც თქვენ ხედავთ, რომ არის მოთავსებული 5 ფოტოსურათი. დანიშნული ტექსტი ძალიან ბევრია და ამორშლი. ანუ მოდით ასევე გეტყვით, რომ შესაძლებელია ამ ტექსტთან ერთად პარალელურად ჩავსვათ ცხრილები, ამიტომ რაღაც რამდენიმე ცხრილი უბრალოდ სადღაც ასე ვთქვათ შევქმნათ და ჩავსვათ ესეთი ცხრილი და კიდევ ერთი ასეთი ცხრილი, insert picture-ი და აი ასე. მოკლედ მივიღეთ ასე ვთქვათ სხვადასხვა შედეგები ამ ცხრილებზე, მოქმედებები შევასრულოთ ახლა, ანუ ტექსტი მივცეთ, კი ბატონო, და მოდით დავიწყოთ შემდეგი რამ. დავდექით პირველ სურათზე, მივეცით ბრძანება reference menu-ში, ბრძანება insert caption. დავაჭირეთ ამას და გამოდის ფანჯარა, რომელსაც წერს, რომ ეს არის figure, ანუ ფიგურა. შეიძლება ეს იყოს table, ცხრილი თუა, ან იყოს equation-ი, ანუ თუ ფორმულა. ან უბრალოდ new label და დავარქოთ სურათი, ქართული ასოებით თუნდაც. სურათი. დავწვევით OK-ს და მივიღებთ, რომ ეს არის სურათი 1. სადგან თავსდეს ეს ტექსტი? Below selected items. კი ბატონო, მივეცით OK და დავინახავთ, რომ ამ სურათის ქვეშ განთავსდა სურათი 1. დავწერთ, ანუ გიორგი და თუკიშვილი. ეხლა ანუ აქ რადგან ყველგან ერთეიგივე რო არ წერეთ, ამიტომ ამ ტექსტს მე დავაკოპირებ ეხლა. შემდეგ ანუ მივიღეთ პირველი ფოტო, ახლა გადავდივართ დავუშვათ მესამე ფოტოზე, მაგრამ insert captions თუ გამოვიყენებთ, ამას ავტომატურად მეორე დაერქმევა. მივეცით OK და უკვე ვიცით, რომ აი აქ არის მეორე სურათი, რომელსაც რა თქმა უნდა თავის დასათაურება კლავ გიორგი და თუკიშვილი, ოღონდ უკვე 2. აი ამ მომენტისათვის ჩვენ შეგვიძლია დავასათაუროთ უკვე რიგით მეორე სურათი, მაგრამ ჩასმით insert caption-ით უკვე მესამე ფოტოა. Insert caption-ი და რა თქმა უნდა თვითონ გაითვალისწინა Word-მა და მიხვდა, რომ ეს მეორე ფოტოს წინ მოქცეული ფოტოა, ამიტომ ის გადააკეთა სამიანად ავტომატურად და ამას მისცა 2-იანი. აქაც ვამატებთ, რომ ეს არის გიორგი დათუკიშვილი, ოღონდ უკვე 2-იანი და ნახავთ, რომ ის ფოტო, რომელიც იყო 3, რომელიც იყო 2 გახდა 3 და შესაბამისად მე უნდა შევუცვალო და აქაც მივცე 3. ანალოგიურად ვაგრძელებთ და მესამე ფოტოს ვასათაურებთ. შევდივართ ბრძანებაში insert caption-ი, ვაწვევით OK, პირდაპირ მზად არის და ვეუბნეთ, რომ ეს არის გიორგი დათუკიშვილი მეოთხე და აქ უკვე ვაძლევთ insert caption-ი, ესეც მოდით მივცეთ უკვე above OK და აი ზემოთ მოექცა ტექსტი, სადაც ეს არის გიორგი დათუკიშვილი მეხუთე. ამ კონკრეტული მოქმედებების მიღების შემდეგ ჩვენ გადავდივართ უკვე დავუშვათ ცხრილის დამისამართებაზე.
insert caption-ის დროს ვეუბნებით, მაგალითად, ზანებას არა სურათი, არამედ უკვე ვაცლევინებთ და იყოს table. ცხრილი თუ ქართულად გვინდა, ბუნებრივია შეგვიძლია new label-ით დავარქვათ მას ცხრილი. მივცეთ ზანება OK და აი table 1 დაერქვა. მაგრამ შესაძლებელია გამოვიყენოთ ზანება insert caption-ში table და auto caption-ი. Auto caption-ის შედეგად ჩვენ უნდა მოვძებნოთ თუ რისი და caption-ება გვჭირდება ავტომატურად. ესეთი თუ არის Microsoft Word-ის table-ი, აი მოვნიშნეთ და მივეცით რომ ყოველი table-ის ება item-ი. ზემოთ ნახავთ უამრავი ვერსია იყო შემოთავაზებული. Okay, მივეცით და დაველოდოთ, ნახოთ თუ გააკეთებს პროგრამა ავტომატურ caption-ს. როგორ ჩანს, ჩვენთან არ გააკეთა insert caption-ი. ავტომატური caption-ი გთხოვეთ და below item-ი მივცეთ. table Microsoft Word table. Ну, სამწუხაროდ ეს ნაწილი, როგორც ჩანს, ამ ჩვენ პროგრამაში შეიძლება კონკრეტულად ჩვენ პროგრამაში არ მუშაობს, ამიტომ მაინც ხელით გავაკეთებთ insert table 1 და უშოთ, შემდეგ მივცემთ insert table 2 და მივცემთ ზანებას insert table მესამე კონდო სადღაცას მახსოვს, უნდა თაბა ესე მოვძებნოთ. ну, ხო, აი აქ და შესაბამისად აი ხა ამას რომ მივცემთ tables ეს ერთად და დანარჩენები უკვე 2 და 3-ად გადაკეთდებიან. ეს არის caption-ების გაკეთება. შემდეგ ვიდეოში გამოვიყენებ და ვისწავლით cross reference-ებს და უკვე ამის შემდეგ ვიდეოში ვისწავლით ამ მეთოდებს, ამ დასათაურებების სარჩევად გატანას. მადლობა ყურადღებისთვის და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს.